გამარჯობა სახლო, კიდევ დავბრუნდით, მაგრამ კარგი განზრახვა გვაქვს მხოლოდ. ხო, რა თქმა უნდა, სხვის სახლში შეპარვას ვცდილობთ. არა, ჩვენ კარგები ვართ მართლა, უბრალოდ გვინდა რომ გადმოვცხოვრდეთ თუ არა ვინ ცხოვრობს. გოგოებო, პირველი ვინ შევა სახლში? ნახოთ. ჯეირანი! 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 ვაიმე, სახლი ცარიელი არ არის. და ეს ბიჭი რაღაცნაირი კანით ძალიან სიმპათიურია. რას ამბობ, უცნაურია. რა ცუდია, ვერ გადმოვცხოვრდებით. მოიცადეთ გოგოებო, იქნებ ეს ბიჭი მარტო არ ცხოვრობს. იქნებ მეგობრები ყავს. და გავერთოთ. ვაიმე, მართალია. გაგვიმართლა, იქნებ სიმპათიური მეგობრები ყავდეს. მე არ გეთანხმებით. მერე რა, აღარ შევდივართ სახლში? გოგოებო, ხელცარიელი ვერ მივალთ. მოგვიანებით დავბრუნდეთ, მაგრამ ამაზე არავის უთხრათ. გასაგებია ყველაფერი? უცნაურო ბიჭო, შენ სახლში აღარ მოვალთ. ხო, უცნაური სახლი, შავი რატოა? კარგი მეგობრებო, წავიდეთ, მართლა ძინავთ. მოიცა ჩუმად, რას იძახი? ბიჭი, კანი, ჩემი ქრაშია. უცნაურო სახლო მომშორდი. არა.